ორმოცი დღის მოვინათლე, როგორც ჩემი და-ძმა. იცით, მამა, რამდენჯერ წამიყვარა. საზიარებლად, ძალიან ბევრჯერ, ცოტა რომ გავიზარდე, ვიკითხე, ეს გულზე, აწია ჯვარი. რატომ იკეთია? მითხრეს, რომ ეს ქრისტეა, ღმერთის შვილი, რომელსაც ყველა უყვარდა. ყველა სეხმარებოდა, მაგრამ მაინც მოკლეს, ჯვარსაცვეს, ძალიან შემეცოდა, მას ხომ ძალიან ეტკინა, გონი როგორ ეტკინა, დედაცა ჩაეხუტა, მაგრამ ის, მაინც ჩვენთვის, ყველა ქრისტიანისთვის, აღდგა, ჩვენს დასახმარებლად, მოითმინა, ხო და ახლა, ჩვენი ვალია, რომ ჩვენც, ისევე შევიყვაროთ, როგორც მან შეგვიყვარა. მას სწავლეს სანთლის ანთება, ლოცვების წაკითხვა და პირჯვრის გადაწერაც. ჯერ კიდევ ბევრ რამეს ვერ ხვდები, მაგრამ ის კი ვიცი, რომ მე მიყვარს ღმერთი, მე მიყვარს ქრისტე და ყოველთვის მას უნდა ოცე თაყვანი. ისიც მითხრეს, რომ ამის გამო ბევრჯერ გვატირებენ, ბევრჯერ გვატკენენ, მაგრამ ჩვენ, ქრისტიანები, ყოველთვის წამოდგებით, ცრემლიანი თვალებით და სიყვარულით სავსე გულით, ყოველთვის ხმამაღლა, ძალიან ხმამაღლა დავიძახებთ. ქრისტე აღსდგა! ქრისტე აღსდგა! ქრისტე აღსდგა! ჭეშმარიტად! დასაფლავებიში ნათად.